impossible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. Belediye başkanlığın bu senaryoya სეკულარული სტაგნაცია. რას გულისხმობს ეს თეორიული ჩარჩო და რამდენად გამოყენებადია იგი დღეს? ცხოვრება პოსტკომუნიზმში, ეპიზოდი 9. ნაციონალიზმი და მეხსიერების პოლიტიკა. COVID-19-თან ბრძოლის სამხრეთ კორეული გამოცდილება. მოგესალმებით, ეს 52-ე პარალელია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. არაერთი ეკონომისტი აღნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები 2008 წლიდან იმყოფება ეგრეთ წოდებულ სეკულარულ სტაგნაციაში, თუ რას ნიშნავს ის და რამდენად შეიძლება გამოვიყენოთ ეს თეორიული ჩარჩო თანამედროვე გლობალური ეკონომიკის აღსაწერად, მათე გაბიცინაშვილი მოგვითხრობს. 2008 წლის დიდი ფინანსური კრიზისის შემდეგ ზოგიერთი გავლენიანი ეკონომისტის მტკიცებით შეერთებული შტატები და მათ შორის სავარაუდოდ გლობალური ეკონომიკაც განიცდიდა ეგრეთ წოდებულ სეკულარულ სტაგნაციას. ამ სიუჟეტში მე გადავწყვიტე ავიღო ეს თეორია და გამოვიყენო ის როგორც ერთგვარი ანალიტიკური ჩარჩო დღეს გლობალურ ეკონომიკაში შექმნილი ვითარების დასახასიათებლად. რათა ამ თეორიიდან დანახულმა რეალობამ გარკვეული პროგნოზის გაკეთების საშუალება მოგცეს. ტერმინი სეკულარული ასეთ კონტექსტში გულისხმობს გრძელვადიანს. ის მომდინარეობს ლათინური სიტყვიდან cyclum, რაც გულისხმობს საუკუნოვანს, დიდხნიან პროცესს. ეკონომიკაში ამ ტერმინის გამოყენება ხდება მოკლევადიანი ციკლური პროცესების საპირისპირო ვითარების დასახასიათებლად. ერთი სიტყვით, სეკულარული სტაგნაციის ეკონომიკური თეორიის ინტელექტუალიზება პირველად მოახდინა ამერიკელმა ეკონომისტმა ელვინ ჰანსენმა 1938 წელს. ამერიკის ეკონომიკის ასოციაციის წინაშე სიტყვით მიმართვაში. ის შეეცადა ამ თეორიის მეშვეობით გაეკეთებინა ამერიკის ეკონომიკის მომავლის პროგნოზირება, რაც ამერიკას ელოდა 1930-იანი წლების დიდი დეპრესიის შემდეგ. ამ თეორიით ის შეეცადა აღეწერა შესაძლო გრძელვადიანი სტაგნაცია, რადგან კრიზისის დროს საზღვრების ჩაკეტვამ და მიგრაციის შემცირებამ გამოიწვია ბიზნეს ინვესტიციების შემცირებაც, რაც საბაზრო ეკონომიკაში ეკონომიკური პროგრესისთვის ცენტრალური ფაქტორია. ეკონომიკები ყოველთვის ახერხებდნენ კრიზისიდან გამოსვლას, მაგრამ დიდი დეპრესია უპრეცედენტო დიდი ხნის მანძილზე გაგრძელდა. ბევრს სჯეროდა, რომ ეკონომიკამ კრიზისი მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის დროს გაზრდილი სახელმწიფო ხარჯვის მეშვეობით დაძლია. ამის გამო არსებობდა შიში, რომ ომის დასრულების შემდგომ ეკონომიკა კვლავ დაღმასვლას განიცდიდა და დადგებოდა პერიოდი, როდესაც ამერიკის ეკონომიკა შევიდოდა გრძელვადიან პროცესში, როდესაც მას დაბალი ეკონომიკური ზრდა ექნებოდა. თუმცა კეინსიანური სტიმულირების პოლიტიკამ, ანუ სახელმწიფოს მხრიდან საჯარო ინვესტიციების რეკორდულად ზრდამ, ეს საშიშროება მაშინ დღის წესრიგიდან მალევე მოხსნა. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ იმ მომენტისთვის ჰანსენის ეს თეორია არ გამართლდა, ჩემი აზრით მან სავსებით მნიშვნელოვანი თეზისი წარმოადგინა. მან აღწერა ეკონომიკური სიტუაცია, როდესაც ეკონომიკა გრძელვადიან სტაგნაციაში შეიძლება არა მხოლოდ მცდარი პოლიტიკების გამო შევიდეს, არამედ კაპიტალისტური ეკონომიკის განვითარების სტრუქტურული ევოლუციის გამოც. ჰანსენისთვის ასეთ მდგომარეობას წარმოადგენდა შრომის ბაზარზე სამუშაო ძალის ზრდის ტემპის დაცემა და ბაზრისთვის ტექნოლოგიური ცვლილების დეფიციტი. სწორედ ეს არის სეკულარული სტაგნაცია, განაცხადა ამერიკის ეკონომიკური ასოციაციის წინაშე სიტყვით გამოსვლაში ჰანსენმა. მისი მტკიცებით, თუ კრიზისიდან გამოსვლის პროცესი იქნება ძალიან ნელი და სუსტი, ასეთი უღიმღამო ეკონომიკური გამოცოცხლება ჩანასახშივე მკვდარია და ის კვებავს პოტენციურ დეპრესიას. დღეს სეკულარული სტაგნაციის თეორია სხვადასხვა ავტორისთვის შედარებით სხვადასხვა რამეს გულისხმობს. მოკლედ რომ შევაჯამოთ, ის შემდეგ რამეს აღწერს. ამ თეორიის მიხედვით ეკონომიკა, რომელიც სეკულარულ სტაგნაციას განიცდის, ხასიათდება დაბალი ეკონომიკური მოთხოვნით. ესე იგი, ეს ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობაში მოხმარების დონე დაბალია. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ასეთ დროს შეიძლება უმუშევრობა დაბალი იყოს, მაგალითად იყოს სრული დასაქმება, როდესაც უმუშევრობა 4%-ის ფარგლებშია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ინფლაციას შეიძლება ადგილი არ ჰქონდეს. არადა, ჯანსაღი კაპიტალისტური ეკონომიკისთვის პროდუქტებზე სტაბილური ფასების ზრდა არის სწორედ ის მთავარი მოტივატორი, რომელიც ბიძგს აძლევს ბიზნეს სექტორს, განახორციელოს მეტი კერძო ინვესტიცია კონკრეტულ სფეროში, რამაც თავის მხრივ უნდა წაახალისოს ეკონომიკისა და შემოსავლების ზრდა.
და ეკონომიკაში, როდესაც ეს ასე არ ხდება, ესე იგი საქმე გვაქვს რაღაც არაჯანსაღ მდგომარეობასთან. სეკულარული სტაგნაციის თეორიის მიხედვით ეს ასე არ ხდება, რადგან მოსახლეობაში კერძო დანაზოგების ზრდა ბევრად აღემატება კერძო სექტორის მიერ ეკონომიკაში განხორციელებულ ინვესტიციებს. ესაა ვითარება, როდესაც ეკონომიკაში წარმოიქმნება ჭარბი ფული, რომელიც უკან ეკონომიკაში ვერ ბრუნდება ინვესტიციების სახით. ესაა ვითარება, როდესაც ბაზარი ვერ ახდენს წარმოქმნილი ჭარბი ფულის ინვესტიციებად გარდაქმნას და ეკონომიკაში დაბრუნებას. ასეთი მდგომარეობა ხშირად იწვევს საპროცენტო განაკვეთების დაცემას, რათა მოხდეს ეკონომიკაში სესხების გაიაფება და ამით კრედიტის წახალისება, რათა გაიზარდოს მოხმარება, ბიზნესმა მეტი სესხი აიღოს და ეკონომიკაში ჩადოს ინვესტიციების სახით. ესე იგი, დაბალი საპროცენტო განაკვეთების პოლიტიკის მიზანია მზარდ დანაზოგებსა და კლებად კერძო ინვესტიციებს შორის ბალანსის აღდგენა. მაგრამ, როდესაც ეკონომიკაში რამე არაჯანსაღი ხდება და ეკონომიკა მაინც სტაგნაციაშია, ეს ცენტრალურ ბანკებს აიძულებს ნულს ქვემოთ დაწიონ საპროცენტო განაკვეთები, ანუ გაატარონ უარყოფითი საპროცენტო განაკვეთების პოლიტიკა, რათა კერძო ინვესტიციებსა და დანაზოგებს შორის ბალანსი აღადგინონ, რომ ეკონომიკამ თავი დააღწიოს სტაგნაციის მდგომარეობას. ახლა საინტერესოა, როგორ ხვდებით, რომ ამ დროს რაღაც არაჯანსაღი ხდება ეკონომიკაში. როდესაც დანაზოგების რაოდენობა ბევრად აღემატება კერძო ინვესტიციებს და ამ დროს საპროცენტო განაკვეთები მკვეთრად ეცემა, დანაზოგების სიჭარბე იწვევს ფინანსური აქტივების ღირებულების ზრდას, ან მაგალითად უძრავი ქონების ფასების ზრდას. ესე იგი, საერთო ჯამში ეკონომიკაში გვაქვს სტაგნაცია, ან მცირედი ზრდა, მაგრამ ფინანსური ბაზრების ღირებულება იზრდება. საფონდო ბირჟებზე ბუმია, ანუ გვაქვს ვითარება, როდესაც კერძო სექტორი ინვესტიციებს ან ვერ ზრდის ეკონომიკაში მაღალი რისკების გამო და ამიტომ ის დაბალი საპროცენტო განაკვეთებით რეკორდულად გაზრდილ სესხებს პირდაპირ მიმართავს საფონდო ბირჟებზე აქტივებით ვაჭრობაში. რამე თუ ასეთ დროს ასეთი სპეკულაციური გზით გამდიდრება უფრო ადვილია, ვიდრე რეალურ ეკონომიკაში მაღალი რისკის გაწევა და ინვესტირება, რომელმაც საერთო სტაგნაციური მდგომარეობის გამო შეიძლება არც მოგიტანოს შედეგი. აქედან რა დასკვნის გამოტანა შეიძლება? თუ ეს მდგომარეობა ძალიან დიდხანს გრძელდება, ერთის მხრივ გვაქვს ცენტრალური ბანკების მხრიდან ძალიან დაბალი ან უარყოფითი საპროცენტო განაკვეთების პოლიტიკა, რათა შენარჩუნდეს სრული დასაქმების ვითარება, ანუ ესე იგი სისტემაში შედის უზარმაზარი რაოდენობით ვალი. ხოლო მეორეს მხრივ ინფლაცია ძალიან დაბალია, ან ასეთი უზარმაზარი მონეტარული ჩარევის შედეგად ძლივს უახლოვდება სამიზნე ნიშნულს. ესე იგი, ეს ნიშნავს იმას, რომ ბაზარი თავისთავად დეპრესიისკენაა მიმართული, მაგრამ დეპრესია მხოლოდ იმიტომ არ დგება, რომ ცენტრალურ ბანკებს იაფი სესხების მეშვეობით ეკონომიკა მიერთებული ყავთ ხელოვნურ სუნთქვაზე და ისინი ცდილობენ იაფი კრედიტის უზარმაზარი რაოდენობის ეკონომიკაში ჩაშვებით გაახანგრძლივონ ეს პროცესი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ზრდა, ეკონომიკური ზრდა ან არ არის, ან ძალიან სუსტია. ჩვენ ვნახეთ, რომ უკანასკნელი 12 წლის მანძილზე კრიზისიდან გამოსასვლელად დასავლური ეკონომიკები ატარებდნენ უპრეცედენტო დაბალი საპროცენტო განაკვეთების პოლიტიკას. მაგალითად, 2015 წლიდან ევროზონის შემთხვევაში საპროცენტო განაკვეთები უარყოფითიც კი გახდა. ჩვენ ვნახეთ, რომ გარდა უარყოფითი საპროცენტო განაკვეთების პოლიტიკისა, დასავლურმა ეკონომიკებმა მიმართეს ისეთ არაკონვენციურ მონეტარულ პოლიტიკას, როგორიც არის ეგრეთ წოდებული ფულის ბეჭვდა. ფულის ბეჭვდის ეს მასიური პოლიტიკა, რომელიც გულისხმობს ცენტრალური ბანკების მიერ მთავრობის ვალების შესყიდვის გზით სისტემაში კიდევ უფრო მეტი ვალების ახალისებას, ეკონომიკის სტიმულირებას რამდენიმე გზით ისახავს მიზნად. პირველი, ამ ნაბიჯით ცენტრალური ბანკი ქმნის დამატებით მოთხოვნას მთავრობის ვალის ობლიგაციებზე, რაც ამ ბონდების ღირებულებას მაღლა წევს, რადგან ის უფრო უსაფრთხო ხდება ინვესტორებისთვის. მეორე, ეს ამ ბონდებზე უკუგების პროცენტს ამცირებს, რაც მთავრობას უიაფებს სესხებას. ანუ პროცენტი, რომელიც მთავრობამ უნდა გადაუხადოს ინვესტორს ამ ვალის ობლიგაციის ყიდვის სანაცვლოდ, მცირდება და შესაბამისად მთავრობის მიერ გადასახდელი პროცენტიც იაფდება. მესამე, რადგან ეს იწვევს ამ ბონდებზე ინვესტორების უკუგების შემცირებას, ეს მათ, ანუ საინვესტიციო ბანკებსა და სხვა ინვესტორებს, უბიძგებს იყიდონ სხვა რისკიანი აქტივები, მაგალითად როგორიცაა კომპანიების ვალები ან მათი აქტივები. მეოთხე, როდესაც კომერციული ბანკები თავიანთ მთავრობის ვალებს ცენტრალურ ბანკს მიხიდიან, მათ უჩნდებათ დამატებითი თანხები კრედიტის სახით გასცენ ბიზნესებზე და მოქალაქეებზე. სწორედ ეს არის ფულის ბეჭვდის პოლიტიკა, რომელიც ცხადია თუ დიდი ხნის მანძილზე გაგრძელდა, მნიშვნელოვან რისკებთანაა დაკავშირებული.
ამ პოლიტიკის გატარება პირველად სწორედ იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა დაიწყო 2001 წელს, გრძელვადიანი სტაგნაციიდან გამოსასვლელად. იაპონია ამ პოლიტიკას უკვე მეორე 10 წლეულია მიმართავს, ეგრეთ წოდებული ფულის ბეჭდის პოლიტიკა. აუცილებელი ხდება მაშინ, როდესაც ცენტრალური ბანკის მეორე მონეტარული ინსტრუმენტი, როგორიცაა დაბალი საპროცენტო განაკვეთების პოლიტიკა, ვერ უზრუნველყოფს ინფლაციისა და ეკონომიკური ზრდის დაწყებას. მაგალითად, შეერთებულმა შტატებმა 2008 წლის შემდეგ ფულის ბეჭდის პოლიტიკის მრავალი რაუნდი განახორციელა 2014 წლამდე. ამერიკის ფედერალურმა რეზერვმა დაახლოებით 4.5 ტრილიონი დოლარის ღირებულების მთავრობის ვალები შეისყიდა. ერთი სიტყვით, 2008 წლის კრიზისიდან გამოსასვლელად დასავლური ეკონომიკები დიდი ხანია ცდილობენ სისტემაში კრედიტის მასიურ ინექციას და ფულის მასიურ ბეჭდას, რათა ამით წაახალისონ ამ მონეტარული პოლიტიკით წაახალისონ ერთი მხრივ მოთხოვნა და მეორე მხრივ გამოიწვიონ ინფლაცია. რადგან თუ ინფლაციამ არ მიაღწია სამიზნე ნიშნულს და არ დაიწყო ფასების სტაბილური ზრდა, ეკონომიკაში არ იარსებებს სტიმული კერძო კომპანიებისთვის აიღონ რისკები, გაწიონ რისკები და განახორციელონ მათი კერძო ინვესტიციების ზრდა. ერთი სიტყვით, 2008 წლის შემდგომ განვითარებული ქვეყნები ცდილობენ თავიანთი ეკონომიკების ხელოვნურ სასულთ აპარატზე მიერთებას იმ იმედით, რომ გარკვეული მონეტარული მხარდაჭერის შემდგომ ეკონომიკა და ბაზარი აღიდგენდა წონასწორობას და ბიზნეს ამით გაუჩნდებოდა სტიმული გაწიონ რისკები და გაზარდონ თავიანთი კერძო ინვესტიციები. და ასეთ ვითარებაში სოფლიოში იწყება ვირუსის პანდემია და ეს ეკონომიკები უეცრად ჩერდებიან. დღეს საერთაშორისო სავალუტო ფონდი და სხვა ფინანსური საინვესტიციო ფონდები თავიანთ კვლევით ანგარიშებში 2020 წელს ცხადია პროგნოზირებენ რეცესიას, რომელიც მათი პროგნოზით იქნება V ფორმის. ისინი პროგნოზირებენ, რომ უეცარ დაცემას მოყვება უეცარი აღმასვლა. ცხადია, ასეთი რეცესიები კაპიტალისტური ეკონომიკების განუყოფელი და მუდმივად თანმდევი მოვლენებია. მაგალითად, ჩვენს წინა ერთ-ერთ სიუჟეტში აღვნიშნეთ, რომ მხოლოდ 1945 წლიდან 2008 წლამდე მხოლოდ შეერთებულ შტატებში რამდენიმე ათეულ რეცესიას ჰქონდა ადგილი. უკანასკნელი 200 წლის მანძილზე გლობალურმა კაპიტალისტურმა სისტემამ 3 ყველაზე მასშტაბური დეპრესია განიცადა. პირველი, ეს იყო ეგრეთ წოდებული ხანგრძლივი დეპრესიის პერიოდი 1870-იან წლებსა და 1890-იან წლებს შორის პერიოდში. მაშინ თითქმის 20 წელზე მეტხანს გაგრძელდა ეკონომიკური სტაგნაციის პერიოდი. მეორე, ეს იყო დიდი დეპრესიის პერიოდი 1929 წელსა და 1934 წელს შორის პერიოდში. მაშინ 5 წლის მანძილზე გაგრძელდა შეუქცევადი ვარდნა დასავლურ ეკონომიკების. მესამე, ეს იყო 2008-2009 წლის გლობალური ფინანსური კრიზისი. მაშინ შეუქცევადი ეკონომიკური ვარდნა მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ზედიზედ რამდენიმე კვარტალის მანძილზე გაგრძელდა. თუმცა დაგროვილი ეკონომიკური ცოდნებისა და მრავალი მონეტარული და ფისკალური ინსტრუმენტების შედეგად გარკვეულწილად განვითარებულ ეკონომიკებში მოხერხდა ეკონომიკური ვარდნის სტაბილიზაცია. დღევანდელი ჩვენი კრიზისის მომენტი ძალიან გავს მე-19 საუკუნის ბოლოს ხანგრძლივი დეპრესიის პერიოდში გლობალური კაპიტალისტური განვითარების ფაზას რამდენიმე ძირითადი ფაქტორის გამო. პირველი, დღეს ისევე როგორც მაშინ კაპიტალისტური ეკონომიკების პროდუქტიულობის ზრდა განიცდის დიდ და ხანგრძლივადიან ვარდნას. სწორედ საერთო ეკონომიკური პროდუქტიულობის ზრდის ტემპის დაცემა არის ის მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი, რომელიც იწვევს კერძო ინვესტიციების ზრდის ტემპის დაცემასაც. მეორე, დღეს ისევე როგორც მაშინ სოციალური უთანასწორობის ხარისხი მსოფლიოში რეკორდულია. ყველასთვის ცნობილი თომას პიკეტის კვლევით, დღეს მსოფლიო უბრუნდება უთანასწორობის იმ მაჩვენებელს, როგორც სწორედ მაშინ იყო. მესამე, დღეს ისევე როგორც მაშინ დეპრესიამდელი დასავლური ეკონომიკები განიცდიდნენ დეფლაციურ წნეხს, ანუ ფასების დაცემის ტენდენციას. მსგავსი რამ ხდება ახლაც 2008 წლის შემდეგ დეფლაციური წნეხი ევროკავშირის და ამერიკის ეკონომიკებში ძალზე ძლიერია. მეოთხე, მაშინ ფასების დაცემამ გამოიწვია საფონდო ბირჟების პანიკა. მსგავსი სიტუაცია იქმნება დღესაც. მეხუთე, ისევე როგორც დღეს, მაშინაც გაჩაღდა პროტექციონისტული პოლიტიკები და სავაჭრო ტარიფების ომი რიგ ქვეყნებს შორის, მაგალითად გერმანიასა და იტალიას შორის. მეექვსე, ისევე როგორც დღეს, მაშინაც ეკონომიკური ზრდის დამუხრუჭებაში დიდი გავლენა იქონია კრიზისის გამო მიგრაციის შეზღუდვამ, რამაც ბიზნეს ინვესტიციები დაამუხრუჭა. მეშვიდე, მსგავსად დღევანდელისა, კაპიტალისტური განვითარება განიცდიდა ტექნოლოგიურ რევოლუციას. დღეს კრიზისი დაემთხვა მეოთხე ინდუსტრიულ რევოლუციას, 5G და ციფრული რევოლუცია. მაშინ იყო მეორე ინდუსტრიული რევოლუცია, ტელეფონი, ტელეგრაფი, ელექტრონათურა, ავტომობილი.
ტექნოლოგიური რევოლუციები ყოველთვის იწვევს უმუშევრობის ზრდასა და კაპიტალის კონცენტრაციას. კაპიტალის კონცენტრაცია წარმოქმნის ერთგვარ მონოპოლიურ მდგომარეობებს, რაც ბაზრის ხელმისაწვდომობას ახალ ტექნოლოგიურ პროდუქტებზე ამცირებს. მერვე, კაპიტალის კონცენტრაციას ყოველთვის შედეგად მოყვება პოლიტიკისა და საზოგადოების სფეროს პოლარიზაცია. სწორედ იმ პერიოდის პირმშუა პირველი სოციალისტური ინტერნაციონალი და რადიკალური სოციალისტური პარტიები. დღეს ვხედავთ პოპულისტური პარტიების რადიკალიზებას და ტრადიციული ელიტების მიმართნდობის ვარდნას. ერთი სიტყვით, გლობალიზაციის კრიზისი, ეს არის კაპიტალიზმის კრიზისი და მე მგონია, რომ წინ მომდევნო დეპრესიის პერიოდია. მაგრამ ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა სულაც არ აქვს, რამდენად სწორია ეს პროგნოზი. არამედ დღეს დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ სხვადასხვა პერსპექტივიდან კრიტიკულად გავიაზროთ ნეოლიბერალური კაპიტალიზმის ეს კრიზისის მომენტი. და ამისთვის ჰანსენის სეკულარული სტაგნაციის თეორია დღევანდელი განვითარებული დასავლური ეკონომიკების მდგომარეობის შესაფასებლად ერთ-ერთ მნიშვნელოვან თეორიულ სავარჯიშოდ შეიძლება გამოგვადგეს. სწორედ ამიტომ დღეს 82 წლის შემდეგ ამერიკის ეკონომიკური ასოციაციის წინაშე მდგარი ჰანსენის თეორიული ანალიზი კლავაც რელევანტური შეიძლება იყოს. ვაგრძელებ ბაქარ ბერეკაშვილის ბლოგების სერიას ცხოვრება პოსტკომუნიზმში, ეპიზოდი 9 ნაციონალიზმი და მეხსიერების პოლიტიკა. პოსტკომუნისტური სივრცის პოლიტიკურ და კულტურულ ცხოვრებაში მის დღის წესრიგში გარკვეული манипуляციური ადგილი დაიკავა ახალმა ნაციონალიზმმა და წარსულის გააზრების ახალი პოლიტიკის წარმოება. ეს გახლდათ და ეს გაახლავთ ერთგვარი პოლიტიკური იდეოლოგიური პროცესი, რომელიც მიზნად ისახავს გაბატონებული პოსტკომუნისტური წესრიგის ლეგიტიმაციასა და გაძლიერებას. უფრო მარტივად რო ვთქვათ, ეს არის პროცესი, რომელსაც აწარმოებს პოლიტიკური და კულტურული ელიტა და რომლის მიზანიც ასევე არის ამ კულტურულ თუ იდეოლოგიურ პოლიტიკური პროცესებისგან მიღებული შედეგების თავის თავზე მორგება. პოლიტიკურ თეორიაში ნაციონალიზმს ბევრი ფორმა აქვს. მე ახლა აქ არ დავიწყებ საუბარს თვითონ ამ ფორმების შესახებ, მაგრამ ვიტყვი, რომ ზოგადად ნაციონალიზმი შეიძლება კონდეს როგორც კარგი, ასევე ცუდი მხარე და შეიძლება შესაბამისად კონდეს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი შედეგები. მაგალითად, როდესაც საუბრობთ ნაციონალიზმის კარგ მხარეზე, შეგვიძლია გარკვეულ ისტორიულ გამოცდილებას და გარკვეულ ისტორიულ მაგალითს დავაკვირდეთ და თუნდაც ავიღოთ მე-19 საუკუნის იტალიური ნაციონალიზმი, რომელმაც ხელი შეუწყო იტალიის გაერთიანებას და იტალიის როგორც პოლიტიკური სახელმწიფოს ჩამოყალიბებას. და კონკრეტულად ავიღოთ თუნდაც იტალიური ნაციონალიზმის სულიერი მამის, მისი იდეოლოგიური ხელმძღვანელის ჯუზეპე მაძინის აზროვნება, რომ ის წარმოადგენდა ასევე იტალიის გაერთიანების ერთ-ერთ უმთავრეს ორგანიზატორს. მაძინი მის ერთ-ერთ ცნობილ ნაშრომში, რომელიც ადამიანის ვალდებულებებს ეხება, წერდა იმის შესახებ, რომ მოქალაქე ვალდებულია იშრომოს ყველა საკეთილდღეოდ, მიუხედავად იმისა, თუ ვინ არის ეს ყველა, ანუ მიუხედავად იმისა, თუ ვინ არის ეს ადამიანი, რომ ადამიანი პირველ რიგში ადამიანია და შემდეგ არის ის მოქალაქე, რომ სამშობლო არ არის უბრალოდ ტერიტორიული მოცემულობა, რომ ეს არის სიყვარულის სენტიმენტი, ძმობა, რომ ადამიანმა უნდა იშრომოს არა მხოლოდ საკუთარი სამშობლოსთვის, არამედ საკუთარი სამშობლოსთვის შრომაც ნიშნავს ასევე მთელი კაცობრიობისთვის შრომაც. ესე იგი შესაბამისად თუ დავაკვირდეთ, მაძინისეული ნაციონალიზმი არის არა ასე ვთქვათ დაპირისპირების, არა ვთქვათ რეგრესის, არამედ ეს არის გაერთიანებისა და წინსვლის ერთგვარი პოლიტიკური პარადიგმა. თუმცა ცხადია ნაციონალიზმმა შეიძლება შეასრულოს დესტრუქციული როლი საზოგადოებისა და მთლიანად ერის ცხოვრებაში და ამას გვაჩვენებს უამრავი ისტორიული გამოცდილება და ისტორიული მაგალითები და დღესაც ასე არის, რომ ნაციონალიზმი შეიძლება გახდეს კონკრეტული პოლიტიკური კლასის ავადმყოფური, ასე ვთქვათ, სურვილებისა და იდეების შესრულების ერთგვარი манипуляციური ხერხი ან საშუალება და ის შეიძლება გახდეს პათოლოგიური ნარცისიზმით შეპყრობილი პოლიტიკური ლიდერების ძალაუფლების შენარჩუნებისა და გამტკიცების манипуляციური სტრატეგია. თავის მხრივ ახალი ნაციონალისტური პოლიტიკის წარმოება თუ შექმნა თუ ფორმაცია ხდება მეხსიერების ახალი პოლიტიკის, წარსულის გააზრების ახალი პოლიტიკის წარმოებით. თავის მხრივ ეს პროცესი, ანუ წარსულის გააზრების ახალი პოლიტიკა არის რთული იდეოლოგიური პროცესი, რომელიც მიზნად ისახავს მენტალურ და ღირებულებით ცვლილებას საზოგადოებაში. ეს არის კულტურული და პოლიტიკური ძალაუფლების პროექტი, რომელიც წარმოშობს სხვადასხვა საფრთხეებს და სხვადასხვა უარყოფით შედეგებს, როგორც არის მაგალითად შეთქმულების თეორიები ან გარკვეული манипуляციური პოლიტიკა, რომელიც საერთო ჯამში რადიკალური მემარჯვენე იდეოლოგიურ ჩარჩოში ხორციელდება. ამასთანავე წარსულის გააზრების ახალი პოლიტიკა წარმოშობს არა მხოლოდ манипуляციურ ნაციონალისტურ დისკურსებს, არამედ ეს არის გარკვეულწილად ამბოხი სხვის წინააღმდეგ, ყოველთვის ასე ვთქვათ, რაღაცნაირად ძიება სხვისი, ანუ უცხოს ასე ვთქვათ, ერთგვარი სტიგმატიზება, ერთგვარი დემონიზირება. აქედან გამომდინარე შეიძლება ასევე ითქვას, რომ წარსულის გააზრების ახალი პოლიტიკა და მთლიანად ეს ახალი ნაციონალისტური დისკურსი არის ერთგვარი სოციალური კონტროლის ტექნიკაც კი, განსაკუთრებით პოსტკომუნისტური ლიბერალური წესრიგებისათვის. რა დროსაც ხდება განსხვავებული იდეოლოგიური და ინტელექტუალური შეხედულებების ჯგუფების სტიგმატიზაცია და მისი მარგინალიზაცია როგორც პოლიტიკურ, ასევე კულტურულ ცხოვრებაში.
ცხადია ისმის კითხვა თუ ვინ აწარმოებს ახალი ნაციონალიზმის პროცესს პოსტკომუნისტურ სივრცეში და ვინ აწარმოებს შესაბამისად მეხსიერების პოლიტიკის პროცესს. აქ საუბარი არის ძირითადად ლიბერალურ აკადემიურ და პედაგოგიურ ინსტიტუციებზე, ასევე საუბარი არის მემარჯვენე ორიენტაციის მედიაზე, ან თქვათ მემარჯვენე დომინანტურ სამოქალაქო საზოგადოებაზე და მთლიანად მემარჯვენე კულტურულ ინსტიტუციებზე, ანუ იდეოლოგიური კონტექსტით რო შევხედოთ, ძირითადად დომინირებს მემარჯვენე განწყობები, ანუ ეს არის მემარჯვენე ტიპის ნაციონალისტური პროცესი და მემარჯვენე ასე ვთქვათ განწყობებით ფორმირებული და შექმნილი მეხსიერების პოლიტიკის პროცესი. Გასაკვირველია ამ პროცესს, ანუ პოსტკომუნისტური მეხსიერების პოლიტიკის პროცესს გააჩნია თავისი სოციალური და კულტურული შედეგები. ეს განსაკუთრებით გამოიხატება კრიტიკული აზროვნების შეზღუდვაში, როგორც პოლიტიკურ, ასევე კულტურულ ცხოვრებაში. ასევე ეს განსაკუთრებით გამოიხატება იმაში, თუ როგორ ხდება ვიქტიმიზაცია, ანუ რაღაც მსხვერპლად პოზიციონირება და როგორ ხდება სიმბოლოებით манипуляცია და ადამიანების მოწყვეტა სოციალური რეალობისაგან. ანუ ეს არის გარკვეული პროპაგანდისტული და იდეოლოგიური მეთოდი ადამიანების და საზოგადოების გარკვეული ემოციებისა და განწყობების შექმნის და შემდეგ ამის მართვის. წარსულის გააზრების პოლიტიკური ინსტრუმენტალიზაცია დამახასიათებელია თითქმის ყველა პოსტკომუნისტური სისტემისათვის და როგორც წეგან აღნიშნე, ამის მიზანი არის ადამიანების შეხედულებათა და გარკვეული ემოციურ დამოკიდებულებათა ერთგვარი ორგანიზება და შესაბამისად აი ამ კონტექსტში სრულიად ახალი, ასე ვთქვათ, კულტურული თუ სოციალური პროცესის შექმნა, რომელიც როგორც ვამბობ, ისე და ისე კონკრეტული ჯგუფებისა და კონკრეტული კლასის ინტერესებზე არის მორგებული და ამ ინტერესების რეალიზაციის, ასე ვთქვათ, მიზანს ემსახურება. რითაც ხდება ხშირად აი პოლიტიკურ სტრატეგიებში ან პოლიტიკურ მოქმედებებში, აი ზუსტად აი ამ ნარატივების, აი ამ ზუსტად აი ამ დისკურსების ჩართვა, როგორც ერთ ვთქვათ, ახალი დისკურსი მეხსიერების, ახალი პოლიტიკის, ახალი ნაციონალისტური დისკურსის და ასე შემდეგ. და შესაბამისად ამ კონტექსტში და ამ გაგებით ძალიან ბევრ პოსტკომუნისტურ საზოგადოებებში ნაციონალიზმის ახალი პროცესი და წარსულის გააზრების ახალი პოლიტიკა ერთმანეთთან საზოგადოებაში ერთმანეთთან დაპირისპირებულ ჯგუფებს აჩენს. როგორც უკვე აღნიშნე, მაძინისეული ნაციონალიზმი მაგალითად მიზნად ისახავდა ერებს შორის ზმობასა და თანამეგობრობას და ზოგადად ასე ვთქვათ ერთგვარ სოციალურ ჰარმონიას. თუმცა პოსტკომუნისტური ნაციონალიზმი და პოსტკომუნისტური მეხსიერების პოლიტიკა ამ შემთხვევაში არის აბსოლუტურად საპირისპირო. ის უფრო მეტად ორიენტირებული არის გარკვეულ დაპირისპირებებზე, გარკვეულ კონფლიქტებზე, მათ შორის პოსტკომუნისტურ ერებს შორის. რადგანაც თვითონ ეს პოსტკომუნისტური ნაციონალიზმი და პოსტკომუნისტური მეხსიერების პოლიტიკა ხასიათდება მემარჯვენე სენტიმენტალიზაციით, ეს ხადია იწვევს ასევე ბევრ პოსტკომუნისტურ ერებს შორის ერთგვარ მეხსიერების ომებს და ერთმანეთში დაპირისპირებასა და კონფლიქტს უფრო და უფრო აღრმავებს. კლავაც კორონავირუსის შესახებ სოფლიო აღნიშნავს, რომ სამხრეთ კორეა ერთ-ერთი წარმატებული მაგალითია ვირუსთან ბრძოლაში. თუ როგორია მისი გამოცდილება ამის შესახებ, რეზი ქოიავა მოგვითხრობს. სოფლიოში COVID-19 ეპიდემიის გავრცელების ქრონოლოგიით სამხრეთ კორეა ამ დაავადების მეორე კერად იქცა და ამ ადგილს დიდი ხანი ინარჩუნებდა. თუმცა დღეს იგი პანდემიასთან ბრძოლის ეფექტური საშუალებების წყალობით 26-ე პოზიციაზე გადავიდა, რაც ფართოდ გაშუქდა მედიის მიერ და პროფესიული სამედიცინო საზოგადოების შესწავლის სფეროს წარმოადგენს როგორც თავად სამხრეთ კორეაში, ასევე დანარჩენ სამყაროში. ქვეყანაში შეღწევის ადრეულ ეტაპზე დაავადების სწრაფი და მასობრივი გავრცელების მიზეზებს შორის უპირველეს ყოვლისა ხელისუფლების არასაკმარის და არაადეკვატურ რეაგირებას ასახელებენ. სხვადასხვა ქვეყნებში სეულიდან დაბრუნებული სტუდენტები იხსენებენ, რომ საწყის ეტაპზე პანიკის თავიდან ასაცილებლად ხელისუფლებამ მოსახლეობას სათანადოდ არ გააფრთხილა. მაგალითად, უნივერსიტეტების შენობების და სხვა საზოგადოებრივი ადგილების დეზინფექცია 2020 წლის იანვრის პირველი რიცხვებიდან დაიწყო, თუმცა ამ ქმედების რეალური მიზეზების ახსნის გარეშე. ინფექციის მასობრივი შეღწევის მთავარ მიზეზად ასახელებენ იმ ფაქტსაც, რომ სეულმა ჩინეთთან საზღვარი და სატრანსპორტო მიმოსვლა დღემდე არ გააუქმა. ქვეყნის პრეზიდენტ მუნ ჯეინის ეს არაორდინალური გადაწყვეტილება სამხრეთ კორეის მოსახლეობის მკვეთრი უკმაყოფილების მიზეზად იქცა, რომელიც პრეზიდენტის იმპიჩმენტის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებაში გადაიზარდა. სულ 1.3 მილიონი ხელმოწერა შეგროვდა. პრეზიდენტს მკაცრი ნაბიჯების გადადგმაზე უარის თქმაში და ჩინეთთან ურთიერთობის სანაცვლოდ ქვეყნის ინტერესების გაწირვაში ადანაშაულებდნენ. სამხრეთ კორეამ ჩინეთს ეპიდემიის დროს დიდი დახმარება აღმოუჩინა. მათ შორის გაუგზავნა 3 მილიონი სამედიცინო ნიყაბი, რამაც მოგვიანებით თითქოს თავად კორეაში გამოიწვია დეფიციტი. შედეგად მუნ ჯეინის კრიტიკოსები მას აბრალებდნენ, რომ იგი მოქმედებს როგორც ჩინეთის და არა როგორც სამხრეთ კორეის პრეზიდენტი. ამ კონტექსტში აუცილებელია აღინიშნოს, რომ სამხრეთ კორეის ხანგრძლივადიან ინტერესებიდან გამომდინარე, მისი პრეზიდენტის პოლიტიკა როგორც ჩანს გამართლებულია. მუნ ჯეინმა გადადგმული ნაბიჯებით მთლიანად აღადგინა ორმხრივი ურთიერთობები, რომელიც წინამორბედი სამხრეთ კორეული ადმინისტრაციის მიერ ქვეყნის ტერიტორიაზე ამერიკული რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის კომპლექსების განთავსების შემდეგ შეირყა. საპასუხოდ პეკინმა სამხრეთ კორეის წინააღმდეგ შემოიღო მტკივნეული, ფართო და ხანგრძლივი ეკონომიკური სანქციები. დღეს კი ჩინეთის ლიდერმა სი ძინპინმა საჯაროდ გადაუხადა მადლობა მუნ ჯეინს მძიმე წუთებში დახმარების ხელის გაწვდისთვის. მას შემდეგ, რაც ეპიდემიის კონტროლქვეშ აყვანა მოხერხდა,
სამხრეთ კორეის ხელისუფლებას შეუძლია თამამად განაცხადოს, რომ მან გარკვეულწილად შეინარჩუნა დემოკრატიული საზოგადოების პრინციპებისადმი ერთგულება და ეპიდემიის შეჩერება, ქალაქების ბლოკირების და სხვა ავტორიტარული ნაბიჯების გარეშე მოახერხა, რაც მაგალითად ჩინეთს COVID-19-თან ბრძოლაში დაეხმარა. თუმცა საწყის ეტაპზე სიტუაციაზე სუსტმა კონტროლმა ნეგატიური შედეგები მოიტანა. ამ თვალსაზრისით სამაგალითოა სექტა სინჩხონჟის როლი, სადაც ყველაზე მძიმე კოლექტიურ დაინფიცირებას, ქვეყნის საერთო რაოდენობის თითქმის 60%-ს ჰქონდა ადგილი. ერთ-ერთი შედარებით ახალი რელიგიური ორგანიზაცია, რომელიც 1984 წელს შეიქმნა, საზღვრების გარეთ აგრესიული პროზელიტური აქტიურობით გამოირჩევა და ჩინეთში, იაპონიასა და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებში 20,000 მიმდევარი ჰყავს. მათ შორის რამდენიმე ასეული ცხოვრობს ქალაქ უხანში, საიდანაც ვირუსმა სექტის კორეულ ნაწილში შეაღწია. 18 თებერვალს, როდესაც ქვეყანაში უკვე გამოცხადდა, თუმცა სუსტად სრულდებოდა 100-ზე მეტი ადამიანის მონაწილეობით ღონისძიებების აკრძალვის ბრძანება, სამხრეთ კორეაში დაინფიცირების მხოლოდ 31 შემთხვევა იყო დაფიქსირებული. თუმცა მოგვიანებით ცნობილი პაციენტი ნომერი 31 ამ რელიგიის მიმდევარი 61 წლის ქალი, რომელმაც სიმპტომების მიუხედავად ტესტის გაკეთებაზე უარი განაცხადა, რელიგიურ რიტუალს ქვეყნის სიდიდით მესამე ქალაქ ტეგუს ერთ-ერთ მსხვილ ეკლესიაში ორჯერ დაესწრო. იქ როგორც წესი 500-დან 1000 ადამიანამდე 2 საათიანი მსახურების დროს ერთმანეთის მხარდამხარ იატაკზე სხედან. ამან დაავადების აფეთქება გამოიწვია. 3 დღის შემდეგ ინფიცირებულების რიცხვი 2327-მდე გაიზარდა. დაავადების ამ აფეთქების შედეგად მის მთავარ კერად იქცა ქალაქი ტეგუ და კიონსან-პუკტოს პროვინცია. წააწყდა რა ამ რაიონში სამედიცინო რესურსების ნაკლებობას ხელისუფლებამ სამკურნალო დაავადებულთა სხვა რეგიონებში გაყვანა დაიწყო, რითიც ეპიდემიის გავრცელების გეოგრაფიის გაფართოებას შეუწყო ხელი. ეს მორიგი შეცდომა იყო. მოგვიანებით სპეციალისტებმა დაასკვნეს, რომ სწორი ყველა დაავადებულის ადგილზე ეპიდემიის კერაში განკურნება და იქ სხვა პროვინციებიდან დამატებითი სამედიცინო ძალების და საშუალებების გადასროლა იქნებოდა. ამის შემდეგ ქვეყნის ხელისუფლებამ შეიმუშავა კომპლექსური მიდგომა, მოახდინა მსხვილი ადმინისტრაციული, ფინანსური, ადამიანური და სამეცნიერო-ტექნიკური რესურსების მობილიზება და არა მხოლოდ აიყვანა სიტუაცია კონტროლის ქვეშ, არამედ შესანიშნავ წარმატებებსაც მიაღწია. მოხდა დაავადების ადრეული დიაგნოსტიკის ეფექტური და ფართო სისტემის ორგანიზება. ტესტირების რაოდენობით მარტის მეორე ნახევარში სამხრეთ კორეა მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებდა და დღეში დაახლოებით 15,000 უფასო ტესტს აკეთებდა. მასირებულმა ტესტირებამ ამ ქვეყანას საშუალება მისცა სხვებზე ადრე აღმოეჩინა ფაქტი. არსებობს ახალგაზრდა ადამიანების მნიშვნელოვანი ჯგუფი, რომელთაც დაავადება უსიმპტომოდ გადააქვთ, თუმცა ამავდროულად ვირუსის გამავრცელებლებს წარმოადგენენ. ამ მეთოდების სხვა ნაბიჯებთან კომბინაციით, როგორიცაა ყველა დაინფიცირებულის გადაადგილების კომპიუტერული მეთვალყურეობა და ახლოს მყოფი მოსახლეობის მომენტალური გაფრთხილება, სეულმა COVID-19-ისგან სიკვდილიანობის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებლის დაფიქსირება და ახალი დაავადებულების რიცხვის მნიშვნელოვანი შემცირება მოახერხა. ცხადია, რომ ამ შემთხვევაში თავი გამოავლინა სამხრეთ კორეის ჯანდაცვის სისტემის საერთო მაღალმა დონემ, ასევე კონფუციანური კულტურის და ფილოსოფიის თავისებურებებმა, რომელიც მოსახლეობის ცნობიერებაშია გამჯდარი. სწორედ მათ განაპირობებს მსოფლიოს დანარჩენ რეგიონებთან შედარებით უფრო სერიოზული დამოკიდებულება დისციპლინარული კოლექტივისტური ქცევის მიმართ. სამხრეთ კორეელი სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ ეფექტური ნაბიჯების შემუშავებას ხელი შეუწყო კორონავირუსებს SARS-თან და MERS-თან ბრძოლის გამოცდილებას. საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ მაშინ მიღებულმა კანონმა ხელისუფლებას ინფექციური დაავადებების გავრცელებასთან ბრძოლაში რესურსების განაწილებისთვის და მობილიზაციური ღონისძიებების გატარებისთვის სპეციფიური ბერკეტები მიანიჭა. სამხრეთ კორეის ჯანდაცვის სამინისტროს 2015 წელს კანონმდებლობით ეპიდემიასთან ბრძოლის პერიოდში სასამართლოს განკარგულების გარეშე დასავლური დემოკრატიებისთვის არატიპიური ფართო უფლებამოსილება მიენიჭა როგორც დაინფიცირებულთა, ასევე პოტენციური პაციენტების პერსონალური ინფორმაციის შეგროვების თვალსაზრისით. ამ სამართლებრივმა ინსტრუმენტებმა საკუთარი მაღალი ეფექტურობა მიმდინარე კრიზისის დროს აჩვენეს და მაგალითად მთავრობას საშუალება მისცეს დაავადების გავრცელების და მათი მატარებლების გადაადგილების კონტროლის ფართო ინფრასტრუქტურა შეექმნა. გამოვლინდა ის გაკვეთილებიც, რომლებიც 2014 წელს აპრილში ჩაძეულ გემ სეულთან დაკავშირებით გამოიტანეს. მაშინ გემის 304 მგზავრი დაიღუპა, ძირითადად სკოლის მოსწავლეები. მოსახლეობის აღშფოთება სამხრეთ კორეის ხელისუფლების დაგვიანებული რეაქციით, არაპროფესიონალური მოქმედებით და კორუფციის მრავალრიცხოვანი ფაქტების დამალვის მცდელობით, რომელიც იმ ტრაგედიას უკავშირდებოდა 2016 წელს პრეზიდენტ პაკ კინ ჰეს იმპიჩმენტის და შემდეგ ხანგრძლივი პატიმრობის მიზეზად იქცა. ამიტომაც დღეს მუნ ჯეინის ადმინისტრაცია მაქსიმალურად შესაძლო გამჭვირვალობას, ეპიდემიის გავრცელების და მასთან ბრძოლის ყველა დეტალზე ქვეყნის მოსახლეობის სრულ და ოპერატიული ინფორმირებას უზრუნველყოფდა. ეპიდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში ხელისუფლების რეალური წარმატების ფონზე საზოგადოებრივი განწყობების ტრენდი ბოლო კვირებში პრეზიდენტ მუნ ჯეინის მხარეს მნიშვნელოვნად გადაიხარა. მისი რეიტინგი იმდენად გაიზარდა, რომ 15 აპრილის საპარლამენტო არჩევნებზე მმართველმა დემოკრატიულმა პარტია ტობურომ დამაჯერებელ გამარჯვებას მიაღწია. არჩევნების შემდეგ სამხრეთ კორეა გახდა პირველი სახელმწიფო, რომელიც პოლიტიკური განვითარების ახალ პოსტ-კორონავირუსულ ეტაპზე გადავიდა. შეიძლება ითქვას, რომ სამხრეთ კორეაში როგორც COVID-19-ის სწრაფი და მასობრივი გავრცელების მიზეზების, ასევე მათთან წარმატებული ბრძოლის მეთოდების შესწავლა აუცილებელია მსოფლიოს ყველა სახელმწიფოსთვის, როგორც ამ, ასევე სამომავლო ეპიდემიური დაავადებების პრევენციისთვის.
ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს 22 საათსა და 15 წუთზე 42 პარალელზე.